დღეს გvecნება საუბარი stres-ზე, distres-ზე. დიქ დღეს ძალიან აქტუალურია ეს თემა. აა, შიშზე, რადგანაც დღეს distress-ი ვლინდება შიშის ფორმით. აა, stres-ი არის კარგი, distress-ი არის ცუდი. Stres-ი არის ეს თქვენი ძრო სელიემ აგმოჩინა. stres, distress-ი აა და რომელიც გამოomeres ფსიქोलის რეაქციაში გარკულ რეაქციაში უსიამოვნებაზე ან საშიშროებაზე. მაგრამ стреსი არის კარგი ხრის стреსი გვაძლეს мотиваციას, стреसरी დაძაბულობა, მაგალითად ჩვენ ციცი შხაფსრომ ვიღებთ ეს стрессия. სირბილის стрессия, თამურძის თამაში ან რა რაც ხო ეს არის стреსი. parez jarmtelui mgomareobis aso tvokat kargia mokle jarmtelobis distresi atsude magram khshira prots amboben stres gulis khoven distres gulis khoven stresis koe psikhotraumas no tkuenits tro titon selies aso tvokat 73 4 zlis sasakshi taemarta kibo twalis mourcheneli eseti დავადება და იქ ურჩიეს რომ პირდაპირ უთხრეს რა განაც იქ მიღებულია ერთ-ერთი აუცილებელი პიროება რომ არ დაომალო ადამიანს უსიამოვნება დავადება იმის რომ კულტურა თუ ჩვენთან აქ მალავენ და ცდილობენ რომ სხვანაირად მია იქ პირდაპირ უთხრეს რომ ექვსი თვე გაკ დარჩენილი ცხოვრების ექვსი თვის შემდეგ აი ეს გაკ მონაკვეთი და თვითონ იგონებს ასეთნაირად სამიზნ გომარეობას მე ორი გზა მქონდა ერთი გზა უნდა დამგარიყავი რიქში სიკტილის ისელოდებას იქნELS მეორე უნდა დამედო დამედგა ბოლო ექსპერიმენტი ჩემს ცხოვრებაში და რადგანაც ექსპერიმენტატორი მეცნერი ვიყავი ის მე გავაკეთე ანუ გამეკეთებინა ის რაც მე ცხოვრებაში არ გამეკეთებია а ну израз вер мова стари изразаდესაც მოცნებობდი და шаშველება არ გქონდა ის განმეხორცელობინა და ეს બોლო експеримент და ნახოთ როგორი كنا მიუხედავ ზან რუსი ამოვნო ექიმების და წარმოედგინეთ წელი ეს ნობელის პრემიის ლაურეატს როგორი მომсахურება ექნებოდა და რა ექიმების მეტალქურეობის კვეში ექნებოდა ხო მაგრამ მაინც ექსპერიმენტი დავდგიო რა ნახოთ როი როგორი كنا ექსი თუ ექიმა გამოა, გამოარ, გამოარა. გამიდა ექვსით, 1.2 3 4 5 და სენის რა რაღაცით მოკდა. მაშინ უთხრეს, როცა თქვენ გამონაკლისი ხართ. არის შემთხვევები, რომ ეს არ მოქმედებს. ხა ვინიც ის წინასწარ გამონაკლისია თუ ხა რა თქმა უნდა ესეთი საშišროებაა ჩვენთვის ამ კორონავირუსის, ესეთი საშišროება ром висят да емуртება ის ყდება არ არის ეს არ არის როგორც ამბობт ოზის монацемет 80% ეს არის миминдinareobs-ს დაავადება да в субуки формит 15% я шало и вот 5% я ძალიან ძიმე то исиц мосахлеобис гаркол фенас એમртება упо асакобри фенас идёт как сказать висит хроникулы давадевий чирс да уברוлось справа вцелдеба справа сруряд эсе гасагеби шишяро савантqoфода саерцоц джартхелоби система вераугоба ту беври верао имден асе такват авантqoс да амитом превенциули зомებია асе такват намоцхаდებული რო превенция მოвахდინოთ იმისა რომ თავიდან ავიცილოთ уареси მდგომარეობა амиტომარი მე რომ და არა, ეგ იმიტომ რომ მოམ་ყვინებელია. ეხა აი მ დისტრეზულ აპარაკოვდე, აქ ვლინდება шиში. шиში არის ნორმ არის ნორმალური шиში და არის патологиური шиში. шиში здров шиში გათხილებს რა რაღაც საშიშროება. мамаზე შეიძლება ძალიან ნორმალური საღი რეაქცია ქონდეს, მივიღოთ ის ზომები, რომელიც საშიშროებას თავიდან აგოცილებს ეს არის ნორმალური რეაქცია მაგრამ აქვს არანორმალური შეშის დროს ანუ არადეკვადური რეაქციის დროს შესაძ ჩვენ იღვიძებს გარკოვული აზრების წარმოსახვის სისტემა რომელიც კატასტროფიზირებას ახდენს კატასტროფულ მასშტაბებს ძენ საშიშრობას ბერავს შის დიგიტალური ბია რაც არ არის იმას, მითუმეტეს ეს ზლიერდება მაშინ, როდესაც ადამიანები, ასეთი ტიპის ადამიანები რეალურ ინფორმაციას კი არ ეყნობიან, ჭორებს, mass media-დან გამოწმულ, არა ექსპერტების თვალსაზრისის, გაზეთში ამოკითხულ რაღაც კონტექსტიდან ამოვარდნილ ინფორმაციას, ხო? და ეს წარმოსახვა სწევს. და ამიტომ ხდება аramaрто эс эс информация хდება вируზე უფრო вирус вирулентори э психологиური და ფსიქოსოციალური ვიрусია რომელიც გადამდებია და აა ე აღწერილია მაგალითად უდ სიკტილი აღწერილია თუ ადამიანმა მართლა დაიჯერა საშიშროების შესახებ რეაქცია შეიძლება ისეთი იყოს რომ ხო ამიტომ на реакцию будущий триллер, что мокнет с человеком, то дайджера риск даева. А то сикпи лисит раме ара, что организм маиц да маиц цқობიდან უნდა გამოვიდეს, ხო? Амито ჩვენ უნდა ваконтролить азреби. Раткоунда этот пирдапириნიშვნელობიც არ მყდება, а რwein, мага из мосахлеобеაში აღწერილი африкистомებში, садаса из луду мушоус. ჩვენთან ეს არ мушоус, инторо амис ის არის, сашишроება. Мага ჩვენ вам вот, что ар мосахواس შეუძლია დიდი ზიანი მიაყენოს ადამიანს. ეხლა და შესაძლოა 10 ადამიანის გავს გავსი ფიქრობს ერთმანეთს აინფიცირებენ. ამ ვირულენტულობას ფსიქოლოგიური ვირუსის ზრდია. ამიტომ უნდა დაეღოთ, რა ჩემი რჩევა, დაეღოთ იმ ინფორმაციას, რომელსაც ჯანმრთელობის დაცვის და კონტროლის ცენტრი, მიסי, ასე ვთქვათ, კომპეტენტური თანამშრომლები აცლებენ. ხო? რომ ამბობენ რომ ეს რა გააკეთეთ, უკვე დადებულია ჯანდაცვის სისტემა, როგორ უნდა მოიქცეთ, ხო? ხელები უნდა დავიბანოთ, იმრო ხელებით გადაცემო უფრო ხშირია, რა თქდება. ის ვინც ავატარი უნდა გაიკეთოს ეს ნიღაბი, ხო? ვინც თუ შეატყორა რაღაცა, ნიმართოს, ექიმს და არა ნათესავს, აახლობელს რომელიც ამას რონიშნავს, ხო? ამიტომ მithumet es ro ekhva za gaizarda ndoba chveni medmushakebis mimart. mimartets tu ragasa kitkhovbi gaqvt, rogor moikset, ano nu aqvbit am panikas, panikuri, ashetkvat panika aris, varqopiti emotsia, romelits azianebs sxeulsats da ashetkvat psikhikasats. მეორეს ერთი აი საუბარი იყო იმაზე რამდენად რა არის ეს იმუნიტეტი ეს იმუნიტეტი არის ის რომ ზოგს ჯამ ჯამთერის შეულეგზოს სუსტი რამდენად იმუნიტეტი დაკავშირებულია ფსიქიკურ მდგომარეობასთან რა თქმა უნდა ფსიქიკურ მდგომარეობასთან არის დაკავშირებული ადამიანი რომელიც შიშს აღწევა გონივრულად მოიქცე. იმის იმუნიტეტი რა თქმა უნდა გაცილდება, მაგრამ დიდია. განსაკუთრებით შუიдат არის. ანუ ფსიქიკურემთ გამორეობა განაპირობებს ჩვენი სხეულის ასე თქვა გამორეობასაც. იმიტომ რომ როგორცაც ადამიანი შუიдат არის, ის არ ეძლება უარყოფითი აზრების გავლენას. ის ბლოკავს ამას. one pity azris azri ari ra ragatsa tsudi khteba da shen araferi ar gesheloba es ari kontekstualur chadebuli amaši shen amas miqve ra vkna sadari shvela mitumetze zogi geobneva ichi ra malaven aramboben ik turmes moxta imas arambobes undoblobis virus avtsenoben kho magalit smogiqvant ekha magalitat и госпиталь маршала, რომელიც ექიმი, რომელიც იყენებდა туберкулёзом დაავადებულ პაციენტებში ჯგუფ თერაპიას. ერთ-ერთი ითლება, ასე ვთქვათ, ჯგუფური ფსიქოთერაპია შეძენდა ბლათ ამერიკაში. ნახა, როგორ ჯგუფური ფსიქოთერაპიას ამ გაგებით აღიყენებდა როგორც დღეს. убрало дискусия сацобდნენ ხტებოდნენ ერთმანეთს პაციენტები და საუბრობდნენ ვინ რა გააკეთა როგორ და ნახა ვინს გუბშეს წერებოდა ტუბერკულოზიდან კანკურნებული რისხვის სამჯერ მეტად მოიმატა ვიდრე იმat ვინს წინს არ ხტებოდა მეტურო ის აკონტროლებდნენ დაデビタურს დაデビტ ატმოსფეროს ამატყოფებს შორის არო ამ ფსიქოლოგიური ფაქტორს دیدი მნიშვნელობა ძალიან психикур ფაქტორს კიდე ერთი შემთხვევა, როცა აი કોხმა, რომელიც ვიბრიონი აღმოაჩინა, ეს მიკრობიოლოგიის ისტორიაშია ცნობილი, რომ მე პეტენკოვერი არანაკლებ დონის მეცნიერი იყო მიკრობიოლოგი თვითონ. მთელი ყოლბა დალია ვიბრიონების და არაფერი არ დაემართა. როგორ? ესე იგი, ყველაზე არ მოქმედებს, იმიტომ რომ а оно а ჩვენ вамോട് медицина מבמס, что это иммунитет. иммунитет. иммунитет, то есть, ракма онда קובה של יש нормалури, צודי קובה אקוויטס, მაგრამ ძირითადად א- есть один уничтожительный фактор и психикури שיש. 스토리 נביג'בס גאדדקמה, חו. а ярсёс эсэти რჩევა, როგორია stres, distress როგორია მოერიოთ, როგორია რუტინა ვიხემძლوانه. არი პირდაპირ, რომ აგმოვაჩინოთ ჩვენი უარყოფითი აზრები. მათი დეტექცია უნდა მოხდეს. ნუგა სად მივყვარ ჩემ აზრს. აი ახლა მაგალითად აზრი რო, გაიგე? ისა, აცეათ ის მოკლა, იტალიაში, სადაც ჩვენზე kaipirobebia, qolaferi karbatari, iktebian da akraguechvera, narin tsarmosaqva irtveba. Mereserti preparati sheloba zviri iqos, mere sheloba ver vipod gzebiga mere ariqos saqmeli da amatebsam, es kho uarqopitad moqvedebs. mitumet es ro shen aris italiashira khteba da rogori asatkvat jandatsvi sistema? chera khan ჩვენ გარეგნულად ვსაქვთ ყურადღებას, ხო? მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენ ჯანდაცვის სისტემა უფრო გამკლავდა ვიდრე იტალიის და სხვა ქვეყნების. ჯერჯერობით, ხო? მე მგონია, რომ კიდევაც დიდი ისინი გარტულებები არ იქნება. უდროულოდ მიიღოს ზომები. პრევენციის სახით. შეიძლება მათ ისეთი ქირურგიული და ტექნოლოგიური ის არ კონდეს ჩვენს მედიცინას, როგორც იქ, მაგრამ განდასვი სისტემა რომელიც პრევენციაზეა მიგებული ძალიან სტრაფათი მოქმედა. სწორენა ბიჯები გადადგეს ძალიან და სასიამოვნოა პირდა მადლობის მეტი რა გეთქმის ასე ვთქვა ჩვენი ექიმების მიმართ. აი ეს არის ძირითადი რაც მე კითხებ ზე შეგმიძლია გავაგზავნა дваре эмоциури адамი სტრესულ სიტუაციაში ვცდილობ დავთრგუნო ემოციები და მაქსიმალურად შევინარჩუნო სიმშვიდე რამდენად სასარგებლო ან საზიანოა ეს ჯავرتულოსთვის რომელი ემოცია შიში შემოციათო გეუფლევат თქვენ ეს ემოცია უნდა გაიაზროთ რისიშიში გაქვთ თო თქვენ თავს ეს შიში შეესაბამება რეალურ მუხარას თუ ჩემ წარმოსახვას ის რაც რეალურია, უნდა დასაბუთდეს. ამიტომ, ერთია შიშის უგულებელ ყვას, უგულებელ ყופה და وارყოფა, ეს ერთია რაც აზია, ნუ მეორე შიშის მართვა. მისი, ასე თქვაт, ნორმალურ ყალაპოჩი ჩასმა. მე თუ თუ არ არე არაფერი, ეს კარგია, რომ თქვენ სიმშვიდეს ინარჩუნებთ. ო დეს ხوارნიშნავს სიმშვიდე უარყოფას ფაქტებს ხო? დაუშვათ კონკრეტულ სიტუაციაში მე მშვიდად ვარ, მე ვიბანხელებს, მე თუ გავიგერო ვიღაცა ავატარი, მასთან დისტანციაზე ვიქნები და პირბადეს გავიკეთებ, მე თუ კუჩაში ვარ, დიდ თავრულობებს სადაც არის იკარშევал, ხარჟ შემიძლია ვიარო, ხარეთ პრობლემა არ არის. შезლების დაგوارად როგორც გვირჩევენ ეკიმები რომ სახეს არ მოვკიდოთ ხელე. მაგრამ რაც ძალიან ძნელია, მაგრამ ხშირად ვიბანოთ, ეს ფულთან კარში როგორ გექნება, როცა შეხებს მოვკიდოთ და ვიბანოთ ხელი მორჩა. თუ ამას ვაკეთებ, ეს ზრდის ჩემს უსაფრთხოებას და სიმშვიდეს. ანუ კი არ ვიფიქრო რა ვქნა ინფანტილურად, არამედ ვიმოქმედო, არ გავაკეთებ ამას მე გარანტირებული მაქვს რა, რომ ამ ვიрус ეს ვირუსი არ გამადემდება. ეს ერთი. მეორე, რომც გამადდეს, არის საშუალებები რომ იმკურნალო ამას. რამდენი რამდენი წელიც არ უნდა გავიაზრო, ქრონიკული დაავადება მაქვს თუ არა, ხო? თუ ძაგ მძიმე დაავადება მაქვს, მაშინ რა ჯობია არ გავიდე და შეყვებმა მომეარონ, ხო და ასაკში ვარ, ხო? მაგრამ სიმშილი ძალიან კარგი. он симшвиде арნიშнёс, а, как бы, хари-хара лезе копнёс. Это ры кмедити симшвиде. Она игос набиджеби, რომელიც аздлеерелс чемс, а, так вот, а, психофизикур сиджансагас. შეიძლება თუ არა მუდმივი სტრესი განსაკუთრებით ღმა ბავშვებიდან გახდეს დეპრესიის მიზეზი. სწორად დაავადების შერო გამოიწვია მუდმიმა სტრესმა. რა თქმა უნდა, სტრესი, სტრესის დისტრესია ლაპარაკი და ეს არის ზოგადი ტერმინი, რომელიც ასე ვთქვათ, ცხეულის ანუ ექიმებს როლების მარტო განიღილავენ ადამიანის ცხეულის დონეზე. ყველაფერის სტრესი стресс, дистресси და стресси არის ფსიქოტრავმა. ანუ ჩვეულებრივ ენაზე რომ ვილაპარაკოთ, ეს არის უსიამოვნება. ძლიერი უსიამოვნება. ანუ შეიძლება იყოს ოჯახური, შეიძლება იყოს სამსაخورებივი, შეიძლება იყოს მძავე, შეიძლება იყოს ქრონიკული. აი აქ უნდა მოხდეს გაანალიზება, თუ რომელი ტიპის disstres ta khonda sakme anu romeli tipis psikhotravmasdan khonda adamian sakme mara depressias dziritadats ichers danaklisi danaklisi e sheloba iqos realuri gardatsvaleba akhloblis pulis dakargva molodini misa ro daushvat es mais fantazis meore fantazis tsarmotsakhvitshesheba ro qvelaperi dakargo бизнес я რა ეწყოს, ხო? აქ ფიქრობენ იმაზე, რომ чайшалла ყველაფერადო, რა შეიძლება მოხდება. ხო? აი, ესეთი ის არის გამოთქმა, მომეცი гамбедаობა, ის ისიც შეცვლა, შეიძლება შეცვლა. სიმშიდე მიიღო ის ისიც შეცვლა შეიძლება. და сибзнеро ეს ორი unary ერთმანეთისგან გამალსყვა. ხო? ану შეიძლება іцведзь, мара конкретულ შემთხვევაში, თქვენ შემთხვევაში, თუ რა ტიпис психотравма გქონდა, თქვენ большобаში. а я говорю, თქვენი питання, თუ თქვენ депресія გაქვთ, норма, შეიძლება იყოს გამოწეული большоби стравмиთ, რა თქмануда хронікуліт, შეიძლება იყოს გამოწეული თქვენი хасятиат. ეს პირდაპირ ვერ იპასუხებთ, მაგრამ როდესაც стреსი როიცევს дистреси და усямо на на хроникулы психотравма, קרзот, данаклисис, гзноба, депрессияс ეს უდაო ფაქტია. კიდე სხვა რა დაავადებები შეიძლება გამოიწებოდება, ბევრი თვითმის ყველა დაავადებას იწევს хроникулы стреси. თუ гаачინა როგორ умклавдете там стресс, ხო? აი მაგალითად начენებია რომ ქალები რომლებსაც უბედური ქორწინება ჰქონდათ მაგრამ ამაზე ლაპარაკობდნენ ფსიქოთერაპევტენ და ქალები რომლებიც არ ლაპარაკობდნენ მათში სომატური დაავადებების დონე სამჯერ უფრო მეტი იყო ან ფიზიკური დაავადებების დონე. તો როდესაც თქვენ გამოთქვამთ ლაპარაკობთ ეს გამოდის გარეთ рамденат შესაძлебели და როგორ არის შესაძლებელი რომ ადამიანი იპოვე საკუთარი თავი ამ каранტინის პირობებში როცა ბევრი დრო გვაქვს ფიქრისთვის და ანალიზისთვის. ისიგე შეგვილო თوار ყველაფერი ჩვენსავე საკეთოთ. რა თქმა უნდა. ჩვენ გვჭირდება ინტროვერსია. ინტროვერსია ნიშნავს საკუთარ თავში ჩაღმოება. ინტროვერსიის დროს ესაუძილებელი პირობა, რადგანაც არის ადამიანები რომლებიც საკუთარ თავს გაურბის. გაურბის რა გართობაში ქარედგარბის თავის თავთან დარჩენარ შეუძლებელია მაგრამ ვინც თავის თავთან დარჩება დრო ექნება თავის თავს დაუთმოს უფრო მეტი ყურადღება უნდა გაიაზროს რითიც ხოვობს რა ემოციების ზეგავლენის ქვეშ არის რა აქსმას ვარყოფითი რა აქვს დადებითი რაიმედების ცხოვრობს, ამას ხო ჭირდება გააზრება, ზოგი ამას არც ფიქრობს. არ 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 უყურს თავის თავს, ანუ რა დღეშია ცხოვრების რა ეტაპზე ვარ, 사이 წავიდე, ამაზე არც ფიქრობს. რა ვიცი? უგულებელყოფს ამას და აი ესეთი ინტროვერსია ძალიან სასარგებლოა ადამიანს თავის თავს ჩაურმავდეს, რომ ჩაურმავდება თავის თავს, აღმოჩენს მერე თელ მიკროკოსმოსშიგნით. რომ აი ესეთ ვინარეს ის ა რამდენი რა კომპლექსები აქვს და ასე შემდეგ ხო რა თქმა უნდა ეს ა სასარგებლოა იმ ხრივ რომ საკუთარ თავთან კონტაქტს აღყარებს და შენ მოთხოვნილებებს, სურვილებს, აქტუალურ შიშებს და ამას აცნობიერებს და მე გეგმაო ა გზას როგორ როგორ აიცილო კიდე როგორ გადაላხო ესენი каранტინის ხო каранტინის პირობებში ხო რა არის აიკითხეთ ზიგნი უყურეთ რაღაც სასეამოვნოს ხო стресси ради мидреكيلება კოგნიტურ შეცდომებს უკავშირდება და ფსიქოლოგიური ტრავმის შედეგია ისე ტემპერამენტისტვისება არა ბატონო ტემპერამენტისტვისება ეს არ არის ტემპერამენტი 4-ია ეს არის აა სანგვინური, ფლეგმატური, მელანქოლიური და ქოლერული. ეს არის 4 ტემპერამენტი, რომელიც რეაგირების ტიპია. არც ერთი მეორეს არ ჯობია. არავინ არ ამბობს, სანგვინური ჯობია, ფლეგმატორს. მაგრამ ის რომ ჩვენ საქმე გვა კონკრეტულ შეცდომებთან, მაგრამ კოგნიცია კოგნიცია არნიშნავს აზროვნებას, კლასიკური გაგობი. კოგნიციონიშნოც ცდომა სიტუაციის ეს შეიძლება თავითაც კი არ იყოს მაგრამ ფაქტია რომ ჩვენ ვგავთ საქმე არა ფაქტებთან არამედ ფაქტების ინტერპრეტაციასთან და ეს არის კოგნიტური შეცდომები ჩვენ ვილაპარაკა კატასტროფიზაცია ხდება განზოგადება ხდება რეალური ფაქტების ატრიბუცია და ეს ახლა რაში გაინტერესებთ ეს კონკრეტული, ასე ვთქვათ, თავისებურებები ამ კოგნიტური შეცდომების, მაგრამ ფაქტია ჩვენზე გარემო კი არ მოქმედებს, ჩვენი შეხედულება, ჩვენი აზრი ამ გარემოს შეცხვებდა, ამ სტიმულის შეცხვებდა. მაგალითად, კორონავირუსის შეცხვებს ზოგი catastrophes ისაა. და ამას შეხმარება ზოგი mass media, რომ აი მას ზრდის, აი moods, რომ აი სადარი რა ყარაკეთებს შემოგც ფოთვა ფოთვის ვირუსი რომელიც არც უდია და თითქმის ნამზე რომ ზიანი კი არ მიაყენონ თავისი ინტერესებიდან გამომდინარე მოსახლეობის ხო და უნდა იყოს რომ ის როგორ უნდა იმოქმედოს ეს პიროვნებში როგორ შეიძლება ამის გაკეთება ხო ფოთვის ზდა მე თუ მე ეს უმრავლესობა ექიმები არ არიან ხო არერკვევიან, ხო? პროცესში ინფორმაციას აწვდი ისეც რა catastrophe ხდება, ადამიანები უჯერებს ამას. აი ხა ამერიკელი კოლეგა არის, მოიწერა, რომ განიკურნა, სახში ვიყავია, კორონო ვირუსი დამემარცა. და გამოვიდა ერთ ვირუსში, არც სამოთყოფაში მოვედი, შვილიც ავატარი, წოლიც ავატარი და ერთად აი ესეთი არ მოიწერე ამ სადაც წერილებსაც გასვლა ხდება ამ ფსიქოთერაპევტებს შორის და ხო ეს მომივიდაო ერთი კვირაში გამოვედი ეს 8 დღეში მაგრამ ეხა უკეთესად თავსიცხე არა მაქარაფერ მაგრამ საშინელი სიცხე nucleonა ხოლა ტემპერატურა და გამოვედი არა მინარ დაუწვენია სამოთყოფოში აი ისე და აირო ვავერ ვაი კითხვა პასუხებს რომ წერენ ერთმანეთს ვინც დაवादებული არ არის პანიკა ისეთ შეიძლება ფსიქოთერაპევტები არიან და ამიტომ არ აქვთ პანიკა მეトロიც თუ რაღაცაა ესეთია უბრალოდ სინანულის გზნობა აქვთ რომ rato დაემარცათ rato გადმო კონგრესი იყო და ი გადმო გადაედო ხოლმე რა ამ მოვლენებიდან გამომდინარე, დედაჩემი უფრო ნეგატიური ინფორმაციით ქურა, როგორც მოვიქცე მე რომ დავჭე პოზიტიურად. არ მიიღო დედა თქვენის ინფორმაცია, ай რეკლამა. რა თქმა უნდა, მოგაკეთოთ რაღაცა ესეთი ფარი ჟანე იყო ესეთი ფსიქოთერაპევტი, ძე ძან სნობილი, პიერ ჟანე, რომელიც ამბობდა რომ პაციენტი ну да даводगिनოთ რა ურთიერთობებს შე პაციენტები ამ ადამიანებთან რომლებიც თავისი ავტორიტარული მოპროбит შიშის ანეგის მოპროбит ენერგიას ართმევენ მათ გვერდით ყოფა ესე იგი ადამიანებს მათ შორის უნდა მოხდეს სოციალური თერაპია რა დაშორდნენ დროებით თუ gauc'sashveloba ro tken odakhshe iqot შეგიძლიათ ეს გააკეთოთ მეორეა რომ ეს ხუბში არ გადავიდეს სერიოზულად არ მეიღოთ დედა თქვენის ინფორმაცია და ინფორმაციას უნდა მიმართოთ ჯანდაცვის სისტემის მუშაკებს და კერძოდ ის ვინც არწული ამ საკმეში მოიმა შეიძლება რატო უსმენ სხვა რაღაცას ვისაც ვირუსი შეხვდა ხაბაცაკოთარ ჯარტელობაზე დარდის გარდა თვით დანაშაულის განცდა აქვს. მithუმეტეს საზოგადოებას არ არის მაინც დამაჭ შენწნარებულ, მე რომ დამემართოს, ნამდვილად დანაშაული ვიგრძნობ თავს. ამაზე როგორი უნდა გაunkლავდეს, რა შეგრძნო დამაშავ თავს. ჩვენ უნდა დარჩეთ ადამიანურ პროპორციებში. ჩვენ ყველაფრის გაკეთება არ ძალუვს. quelle shchelobav avariya da emartos damnashavya tu ultrali arichna ratkoma unda no tu ragat ar sheeshalo iset no das qualaperi shchelobav da ma es sakitkhia imat emartseba dimperfektsionistia vin stilobs rom qualapershi kamarjebuli igos qualapershi rats ararealisturia araperi arsheeshalos ai qochakh araperi arshela igeti adamiani ararsevus an malavs an tquis შეცდომა არის დაავადყოფობას გარკვეულწილად არის ცხოვრების შემადგენელი ნაწილი, რომელიც ჩვენ გვასწავლის, რომ სწორ გზით არ მივდივართ. ამიტომ, მაგალითად, ეგზისტენციალური ფსიქიატრია თვლის, რომ რაც კი ემართება პაციენტს, ეს მისი მიზეზით ხდება, მაგრამ დანაშაულისნობას კი არ იწეს. კი არ უნდა გამოიწოს ეს. დანაშაული პირიქით, ეს არის რაღაც აგრესია საკუთარი თავის მიმართ. на садача нам рато дамем арта дамем арта марис меорея дамем арта имиторо шторат ар викцеод шевцлы амас морча но ра ик зок адамьяс ромериц веравлен сатанадот агресиас в скобзе мимртав сакут артавзе ама агресиас да ик маукопилец тавис садистур асавтак харэс миси пирувнес ხო შემეშალა, წავიქეცი. შეიძლება რომ ეხლა რომ გავიდე და არ დავიხედა და წავიქეცი და ეე. წელი და ვიფიქრო რატო წავიქეცი. მოხდა ესე, ვიფიქრავ ალბათ უფრო დაფიქრებული უნდა ვიყო, ხო? მორჩა. ამ ყველაფრის راسარგებლის თუ გაკვეთილის აკორონავირუსის შემდეგ უნდა ვისწავლოთ ის გაკვეთილი, რომ ადამიანს ყველაფერი არ შეუძლია. ამ პარტავნების გამო განთავისუფლდეს ადამიანი, რომ ვიფიქრა, რომ თემსო პლუს დაიპყრობს, მარძე გაფრინდება, აღერთმალე უკდავების იმას გამოიგონებს და გაიკეთებს წამავს და უკვე იქნები. ამან დაგვანახა, რომ ადამიანი არ არის ბატონ პატრონი ამ კოსმოსის. სხძალებიც არის ისეთი, რომელიც ის ვერერევა და თამდავალი უნდა იყოს, თავიმ დაუხაროს ამას და მორჩილი უნდა იყოს გავყოლცით რაღაცების. აი მას გვასწავლეს ალბათ და ნერე იმას გუასწავლით რომ პანიკაში ჩემს აზрет ესე პანიკაში როგორ მოიქცეთ აი იაპონელები როგორ იქცევიან პანიკის დროს არაფერი პანიკა არ აქცენის ნიცის დროს როგორ ეხმარებიან ერთმანეთს აი მასაზის ალბათ ვისწავლეთ და მესამეა რომ ვისწავლეთ იმას რომ აქ ყველაფერი ცივი არ არის აქ რო ზოგი არის განწყობილი რომ არაფერი არ არის აქ კარგი ყველაფერი არის კარგი იქ ორყოფილა ესე, ხო? ამაზეც დაფიქრდით, იმიტომ რომ ხშირად ადამიანი მიდის იქ беднийერებისთვის საზრგარე და არ ისე ამიდის. ეს დეკორია, ყველაფერი. კარეგნური მხარეა, და ის როიცხებს ხორებას, მე მეხტება რომ არც ისე იოლია ეს ხორება და არც არის მზად, მაგრამ მეი ხtibars ari tehavsi. ამობსო ძალიან კარგად ვარ. ხო, ამასაც ვისწავლე რომ დავაფასოთ ის რაც გვაქვს. იმაზე კი არ ვიფიქროდ რა რა გოაკს რაც გოაკამის მოდელირება უნდა იყოს და რა თქმა უნდა ამაზე თვითკმაყოფილ პოზაში არ უნდა გავჩერდებ და მივამატოთ მარა რაც gak დააფასე შენ სტიკიური მოვლენები არა gak ისეთი ციხშირით როგორც არის იაპონიაში როგორც არის ერთემულ შტატებში ხო ბუნება შენ gakის შვიდი პრინციპში ხო ხო ეს ჩემისაზрет ხო ბავში პანი არ უნდა გადადოთ პანიკა ეს ერთი მეორე ცერთი როგორც ვიცით ბავშვებს არა აქვს ესეთი დიდი პროცენტი დაღადების არც მე მგონი არ ჯერ ბავში არ ყოფილა და იმ და იმფიცირები რა მწვავე მდგომარეობაში შეიძლება გადამტანია ბავში რა რა როგორც მოიქცევი თქვენ ასე ვთქვათ მშვიდად ეს გადაედება ბავშვი თუ თქვენ ჩართული გაქვთ ესე ინფორმაცია რომელიც მოდის телеарხებიდან даушот ан эс არის 80 თქვენიцы trò араверბალური კომუნიკაცია უფრო მეტი ინფორმაცია გადააქ ვიдреверბალურს качня როგორ амбопс адамეян зоги амбопс карк სიტყვებს მაგრამ ისე амбопс რომ мухарамоак ამას сашишроваба ხო амитом эс бауше шინაარსки არусნა სიტყვების то როგორ გადასემენ ай амазе мокмедс ის ту იქ რაღაცა зლიერი ესეთი ტონია აა ესეთი ტონია მაშინ ბავს ქრთება хамიტო მა მაქსიმალურად შეეცადოთ რომ სიმშვიდე ეხაფთოთ ევროპაში რა ხდება აცელებენ აი ამ კლიპებს სადაც მუსიკოსები უკრავენ ან ბავს ან ბეთხოვენ და ერთმანეთ მოისმინეთ ეს ანუ დადებითი მასია ლაპარაკი ნა აური შექმნაზე, დაბებიტ ატმოსფეროზე და მოაცილეთ ბავშვებს ეს, რა თქმა უნდა, და გადაამდები ნუ იქნებით აი ამ ფსიქოსოციალური ვირუსის. და دستურებული ეს რომ იმის გამო მოხდა განქორწინება, რომ ისინი იზოლაციაში იყვნენ, იქნებ მანამდე აპირებდნენ და იზოლაციამ ხელი შეუშალა. ხო? ეს ეს ფაქტები სწორ არჩევები რა კონტინგენთა გვაქვს აქ მე. უბრალოდ იმის თქმა რომ ეს ამის დროს დაემთხო არ არის მიზეს შეདგობრივი ახსნა. უნდა კარგად გამოვიკვლიო ერთი. მეორეც ერთი ჩვენ შემთხვევაში ისინი ვინც გაჭირვა პერიქით ადამიანებს, ასე თქო, აერთიანებს. ისສາულოს თანაც ხოვრება. ხო? თანაც ხო? რატომაა იყოს შენს მეზობელზე გაბრაზებული ან შენს aujourd'hui ist server zato ona jeo gabrazebul. Esigi adre amaze ar fikrovde, adre midiodi gare da sam saxurshi apkvevdi am brazs, am kuchaši. Degha darsi mar marto ambrasna da fikti saydana gak es brazs, es shengan modis da ra sheni akhloblisgan. De gaq shansi imistis ro am brazis transformatsia moaqtira, kho. Brazis sheleba agresia gamovlindes, ts'uts'unid, buz'unid, rakvia ა სიცი შენი შნები სარკასტულია ბევრი ფორმაა აგრესიის გამოვლენის უროთ ადამიანური დაფიქსირეთ რატოა გაბრაზებული ეს ბრაზი ახედა ნმოდეს რა თქმა უნდა შეიძლება განებივრებულია და უთხეს რომ სახში ჩადე რატო უნდა ჩავჯდე არის ის რა არის არა ამაზეა გაბრაზებული ხო და ცხოვრება არის ეს როცა ცხოვრება გეუბნება რომ ეს არ შეიძლება უნდა დაემორჩილო, ხო? ამიტომ ამას ვურჩევთ, რომ თავის თავში chai-ს შეიხედონ და ისწავლონ თანაცხოვრება, თანაცხოვრება კომპრომისების garaşe arar ararsevos. ერთმანეთს უნდა უსმინოთ, იმისთვის კი არა ერთმანეთი გავამტყუნოთ. იმისთვის რომ საერთოენა გამონახოთ. რომ დათმობებზე წავიდეთ და პირიქით ეს შანსი არა, hocam ისევები დაუახლოვნდნენ ერთმანეთს. ძ ისინი ცალ-ცალკე ცხოვრობდნენ ერთად და ილუზიას გვნიდნენ ერთად ცხოვრობენ და ურთიერთობა თੁਰმე არ ყოფილია ეს ეს მე ვერ წარმოვიდგენია დაუშვათ თუ შეყარებულები არიან იზოლაციამ ერთად ყოფნამ ესე იგი გააღბოроз ეს დიდი კიდე ეძებენ გამარტოვებას რა ერთად დარჩნენ ხო ადამიანები მეგობრები როცა ერთმანეთი უყავს და რაღაცა ერთად რო არიან ხო რა ერთმანეს გნებენ არა Тერიກ, ეს ის ხალხია, ვინს თამაშობდა ალბათ, რომ ჩვენ ყველაფერი კარგად აგვაქვს. ਤੇ ხერო ერთად დარჩნენ, არიციან რა შეიძლება პარაკო. არიციან რაs, და ამიტომ დაფიქდნენ ამაზე, რომ ეს ვირუსიdevkit კი არ არის გამოწეული, ეს გამოწეულია იმის რომ მათ საერთოდ არაფერი არ ქონდა და დაფიქდნენ იმაზე, რომ საერთოდ გამონახო. აი ეს უკვე და შანსი აქვს იმისთვის, რომ ურთიერთობა გამოასწოროს. ქართულო, ეს ჩემი რჩევა იქნება, რომ არავყოთ დეзинფორმაციას. ნithუმეტეს დაუჯეროთ, რასაც გეუბნებიან ჯანმრთელობის სისტემის მუშაკები, ექიმები, გარზოთ აი, ეს ცენტრი, რომელიც აი ამ ვირუსებძის კარცელებასა და ოფიციალურ წარმოადგენლებს რაც გეობნენ დაუჯერეთ ამას და სხვა ინფორმაციას ნუ აყვებით. და იყავით შვიდათ. სიმშვიდე არნიშნავს უმოქმედობას. სიმშვიდე ნიშნავს, რომ მე შვიდათ ვარ, არაფერი ცუდი არ მოხდება. შეიძლება რაღაც მოხდა, არაფერი ცუდი არ მოხდება, მე მჯერა ამის, მაგრამ მე ვიცავ იმ წესებს, რომელიც მე სიმშვიდეს მომიტანს. ეს არის წესები, ხელის დაბანვა, ეს არის კონტაქტში არ შესვლა ისეთა, ვინც ავატარი ხო? და თავყრილობებიდან თავის აცილება არ შესვლა იმასთან მყავს ისაც ბევრი ხავსი სადაც არის და ჰიგიენის დაცვა ეს არის და არა ყოველ პანიკას ასე იქნება ჩემი რჩევა გადმოტყუადღების